Africii sertat ასი არის საკონტინენტო ტურნირი, სადაც აფრიკული ქვეყნები უპირისპირდებიან ერთმანეთს და ეს ერთგვარი ევროპის ჩემპიონატის ანალოგია. გამარჯვებული აფრიკის ჩემპიონატს ცხადდება 2017 წლამდე, სანამ FIFA-ს კონფედერაციის თასის გათამაშება არსებობდა, მასში მონაწილეობის უფლება ეძლეოდა. 1947 წელს გაიმართა პირველი ტურნირი, რომელშიც მონაწილეობას იღებდა სამი ქვეყნის ეროვნული ნაკრები: ეგვიპტე, სუდანი და ეთიოპია. სამხრეთ აფრიკა დისკვალიფიცირებული იქნა აპართეიდის გამო, რადგან მხოლოდ თეთრკანიანი მოთამაშეები მიჰყავდათ ტურნირზე. 60-იანი წლები უკვე განის დომინაციის პერიოდადაა ცნობილი, რადგან მათი ნაკრები ან ტურნირის გამარჯვებული ხდებოდა, ან მინიმუმ ვიცე-ჩემპიონი. ტურნირი 1968 წლიდან ტარდება ყოველ 2 წელიწადში ერთხელ და მასში მონაწილეობას 24 ნაკრები იღებს. 1986 წელი კი მნიშვნელოვანი თარიღია ამ ჩემპიონატის ისტორიაში, რადგანაც სამხრეთ აფრიკა დაუშვეს პირველად ტურნირზე და ნელსონ მანდელას ციხიდან გამოსვლა აპართეიდის დასასრულად მიიჩნიეს. რაც შეეხება თავდაპირველ ვერცხლის ფერთას, მას ეგვიპტელი აფრიკის კონფედერაციის პრეზიდენტის აბდელაზის აბდალა სალემის სახელი ეწოდა და განის ნაკრები გახდა პირველი, რომელსაც ტიტულის ორიგინალი ვერსიის დატოვების უფლება მიეცა 1978 წელს. მოგვიანებით 2001 წელს თასის ახალი ოქროს ვერსია იტალიაში შეიქმნა და ეგვიპტე გახდა პირველი სამგზის გამარჯვებული, რომელსაც თასის ორიგინალი ვერსიის დატოვების უფლება მიეცა. აღსანიშნავი ფაქტია ისიც, რომ პირველ, მეორე და მესამე ადგილებზე გასულებს 30-30 ოქროს ვერცხლისა და ბრინჯაოს მედალი გადაეცემათ, მაგრამ მეოთხე ადგილზე გასული ქვეყანა 30 დიპლომს იღებს ნახევარფინალურ ეტაპამდე მისვლის გამო. ყველაზე მეტი 7 ტიტული ეგვიპტის ნაკრებს აქვს მოპოვებული უკანასკნელად 2010 წელს, მის შემდეგ კი 5 ტიტულით კამერუნია, რომელმაც უკანასკნელად აფრიკის პირველობა 2017 წელს მოიგო. 2014 წლის აფრიკის კონფედერაციის შეხვედრაზე 2023 წლის აფრიკის თასის მასპინძლად გვინეა დასახელდა, 2019 წლის ტურნირი კამერუნში, 2021 კი კოტ დივუარში უნდა განმართულიყო, თუმცა განრიგი გარკვეული ფაქტორების გამო შეიცვალა. შეიცვალა კალენდარიც. აფრიკის თასი არა იანვარში, არამედ სეზონის ბოლოს უნდა გამართულიყო, რაშიც ევროპის ტოპ ჩემპიონატების ინტერესები იყო გათვალისწინებული. 2019 წელს აფრიკის თასი არა კამერუნმა, არამედ ეგვიპტემ უმასპინძლა. ამის მიზეზი კამერუნში არსებული პოლიტიკური არასტაბილურობა და ინფრასტრუქტურის გაუმართაობა გახლდათ. თუმცა პრობლემები შეიქმნა 2021 წელსაც. როგორც უკვე აღინიშნა, ტურნირი ზაფხულში უნდა გამართულიყო, თუმცა დასავლეთ აფრიკაში მოსალოდნელი ტროპიკული შტორმის გამო აფრიკის თასი გადაიდო და მაინც ზამთარში, ოღონდ 2022 წელს გაიმართა. 2023 წლის ზაფხულში მოსალოდნელმა ამინდმა პრობლემა შეუქმნა კოტ დივუარსაც. შესაბამისად, ტურნირი კვლავ გადაიდო და 2024 წლის იანვარში ჩაინიშნა. 2019 წლის შემდეგ ტურნირს ქვეყნები 2 წლის დაგვიანებით მასპინძლობდნენ. ანალოგიური რამ უნდა მომხდარიყო გვინეას შემთხვევაშიც, სადაც აფრიკის თასი არა 2023, არამედ 2025 წელს უნდა ჩატარებულიყო, თუმცა ინფრასტრუქტურულმა პრობლემებმა თავი გვინეაშიც იჩინა, რის გამოც მასპინძლის სტატუსი პირდაპირ მაროკოს გადაეცა. შესაბამისად, წლევანდელი ტურნირის მასპინძელი კოტ დივუარია, რომელმაც ტურნირის სამასპინძლოდ დაახლოებით 2 მილიარდი დოლარი დახარჯა. ამ თანხით მათ განაახლეს 5 სტადიონი და ააშენეს ერთი ახალი სან-პედროში, მოეწყო საგზაო ინფრასტრუქტურაც და დაიგო ახალი ლიანდაგები, რომლებსაც მაყურებელი პირდაპირ სტადიონამდე მიჰყავს. ტურნირის კოტ დივუარში ჩატარებით ხელი შეეწყო ადგილობრივ ბიზნესებს, კერძოდ სტუმარ მასპინძლობისა და კვების სექტორებში. უამრავი ტურისტია ჩასული ყოფილი მეტროპოლიიდან, საფრანგეთიდან და აფრიკის სხვადასხვა ქვეყნებიდან. რაც შეეხება ბილეთების ფასებს, ყველაზე დაბალი კატეგორიის ბილეთი შეძენა $60-ადაა შესაძლებელი, ხოლო პირველი კატეგორიის ბილეთები შეძენა $24. ბოლოს კი ტურნირის ფავორიტებზე გეტყვით იმას, რომ კატარში გამართულ მსოფლიოს ჩემპიონატზე მაროკომ ისტორია უკვე დაწერა. ვალიდ რეგრაგის გუნდმა ჯგუფურ ეტაპზე კანადა და ბელგია დაამარცხა, პლეიოფში პორტუგალიასა და ესპანეთს გასცდა, თუმცა ნახევარფინალში საფრანგეთის უძლიერეს ნაკრებთან დამარცხდა. რეგრაგის კარგი დაბალანსებული შემადგენლობა ჰყავს, რომლის ლიდერიც PSG-ს განაპირა მცველი აშრაფ ჰაკიმია. თავარი სიტყვა ეგვიპტესებს თქმის ნაკრებს, რომელსაც ტურნირი უკვე 7 ჯერ აქვს მოგებული, თუმცა 10 წელიწადზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც ფარაონებმა აფრიკაში პირველობა იზეიმეს. 2017 და 2022 წლებში ეგვიპტემ ფინალი დათმო და მოსალაჰის ლიდერობით ტრიუმფს უმიზნებენ. ტურნირის ერთ-ერთი გამოკვეთილი ფავორიტი სენეგალის ნაკრებია, გუნდი, რომელიც არაერთი გამოცდილი ლეგიონერითაა დაკომპლექტებული. სტატისტიკური პლატფორმის ოფტას კომპიუტერული მოდელის პროგნოზით, ტურნირის მთავარი ფავორიტი სწორედ მოქმედი ჩემპიონი სენეგალია, რომლის გამარჯვების შანსებიც 12.8%-ით ფასდება. რაც შეეხება ნიგერიის ნაკრებს, გუნდში სერიოზული პრობლემებია, რადგან პირველ ტურში ეკვატორულ გვინეასთან ფრეითამაშეს და შეიმცირეს ჯგუფიდან გასვლის შანსები. მატჩი შემდეგ კი გასახდელში ნიგერიის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი იბრაჰიმ მუსა გუსაუ შევიდა, რომელიც ფეხბურთელებს ეჩხუბა. მისი თავდასხმის მთავარი სამიზნე კი ოსიმენი ყოფილა. გუსაუმ ფეხბურთელებს სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენა და მათ ნაკრებიდან გარიცხვით დაემუქრა. ნიგერიის ფეხბურთის ფედერაციაში მიაჩნიათ, რომ ფეხბურთელები ნაკრებისთვის ბოლომდე არიხარჯებიან და თუ მომდევნო მატჩებში მათი მიდგომა არ შეიძლება, ნაკრების დატოვება რამდენიმე მათგანს მაინც მოუწევს. ტურნირის საპრიზო ფონდი 14.8 მილიონი დოლარია, რაც 40%-ით გაზრდილი მაჩვენებელია წინა ტურნირთან შედარებით, საიდანაც გამარჯვებული ნაკრები 7 მილიონს მიიღებს, ხოლო ვერცხლის მედალოსანი
კი 4-ს. ჩემპიონატი 13 იანვარს დაიწყო და 11 თებერვალს ებიმპეს ოლიმპიურ სტადიონზე დასრულდება, რომელიც 2020 წელს $257 მილიონ აშენდა და აფრიკის კონტინენტზე ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე სტადიონად ითვლება.